ამბიციური ხედვები და მასშტაბური გეგმები თბილისის მოქმედმა მერმა და ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა საზოგადოებას სამომავლო გეგმების შესახებ პრეზენტაცია წარუდგინა. 4-წლიანი პროგრამა ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად სოციალურ პოლიტიკას, გარემოს დაცვას, კულტურის, განათლების, სპორტის და ახალგაზრდობის პოლიტიკას მოიცავს. მარიამ ბუღაძის სიუჟეტი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ქალაქი კიდევ უფრო კომფორტული გავხადოთ საცხოვრებლად. კახაკალაძე გუნდთან ერთად დედაქალაქის განვითარებაზე ზრუნვას ამბიციური ხედვებით და მასშტაბური გეგმებით განაგრძობს. პროგრამები, რომლის განხორციელებასაც მერობის კანდიდატი აპირებს, მოსახლეობის საცხოვრებელ პირობებს კიდევ უფრო გააუმჯობესებს. დაგეგმილია მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის სრულად რეაბილიტირდება რუსთაველის, ვაჟა-ფშაველასა და გურამიშვილის გამზირები, ასევე თამარაშვილის, გორგასლისა და ბელიაშვილის ქუჩები. განახლდება მინდელის, გალაქტიონისა და თამარ მეფის ხიდები. ინფრასტრუქტურის განვითარება ნიშნავს ქალაქის წინსვლას, ქალაქის აღმშენებლობას. რეაბილიტირებული გზები, განახლებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ახალი კომუნიკაციები კავშირშია ტურიზმის ზრდასთან, ბიზნესის განვითარებასთან და რა თქმა უნდა, ახალი სამუშაო ადგილების შექმნასთან. ქალაქის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია კულტურული მემკვიდრეობის დაცვა და ისტორიული სივრცეების მოვლა. 4-წლიანი პროგრამით დედაქალაქის ისტორიულ უბნებში შენობები ეტაპობრივად ისე განახლდება, რომ სრულად შენარჩუნდება თბილისის იერსახე. მათ შორის გაგრძელდება ნარიყალას ციხის რეაბილიტაციაც. დაგეგმილია მუნიციპალური ავტოპარკის განახლება და თანამედროვე სტანდარტების ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობაც. უახლოეს პერიოდში სამუშაოებს დავიწყებთ ნარიყალას, სიონისა და მამადავითის ტაძრების გადახურვით სამუშაოებს. დედაქალაქის მასშტაბით ჯამში დაგეგმილი გვაქვს 3800 ბავშვზე დაგეგმილი 10 საბავშვო ბაღის ავარიული შენობის დემონტაჟი და მის ნაცვლად ახალი ბაღების მშენებლობა. განვლილი 8 წლის შედეგების გათვალისწინებით სახელისუფლებო გუნდს სჯერა, რომ კახაკალაძე თბილისის განვითარებას წარმატებულად განაგრძობს და პროგრესი შენარჩუნდება. ყველა მიმართულებით ხედავთ, რომ გეგმები არის შთამბეჭდავი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, გონებრივია, რომ ყველა ეს გეგმა განხორციელდება ძალიან დიდი წარმატებით, ამის რწმენას გვაძლევს ის 8 წლიანი გამოცდილება, რომელიც ჩვენ გვაქვს. 8 წლის განმავლობაში ქალაქი შეიცვალა რადიკალურად. თბილისელებმა ნახეს, თუ რა შეუძლია კახაკალაძეს ჭავჭავაძის გამზირის მაგალითზე, სხვა ქუჩების მაგალითზე, როგორ ლამაზდება ჩვენი ქვეყანა. ბიზნეს სექტორი დარწმუნებულია, რომ კალაძის მიერ წარმოდგენილი ამბიციური გეგმები თბილისს კიდევ უფრო მიმზიდველ ქალაქად აქცევს, რაც ხელშეუწყობს ქალაქის ტურისტული პოტენციალის განვითარებას და დადებითად აისახება ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის იმ სოციალურ პროექტების განხორციელება, ინფრასტრუქტურის პროექტების განხორციელება წარმოდგენილი იყო. მერობის კანდიდატის 4-წლიანი პროგრამა ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად კიდევ 4 მიმართულებას მოიცავს: სოციალური პოლიტიკა, გარემოს დაცვა, კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდობის პოლიტიკა, ასევე ურბანული და სატრანსპორტო პოლიტიკა. ამ მიმართულებებით განსახორციელებელ პროექტებს მერობის კანდიდატი უახლოეს პერიოდში ეტაპობრივად წარადგენს.